ეს არის გადაცემა გიორგიი და მე მისი წამყვანი ვარ ნიკა. არა, მოიცარი წამ. გამარჯობა, ეს არის გადაცემა გიორგიი და მე მისი წამყვანი ვარ ნიკოლოზი. ჯوارა რაღაცა გამოდის რა. ამ ერთხელ ბოდიში რა, უნდა დავსავთ იმას რა და მე კიდე ერთხელ თუ მოხვალ რაღაცა თუ მოხდება, მე რაღაცა ცოტა ადრე რო გეთქვა გავითვალისწინებით რა. აი აუშვით ეგრე. ისობა გაგ. კი. დახმარო ხორ. ანა. ეს. ვაჰ. იწება გადაცემა გიორგი და მე მისი წამყვანი ვარ გიორგი. მოეშვიც. და დღევანდელი ჩვენი სტუმარია ასევე გიორგი. გამარჯობას ვამბობთ ხოლმე თავიდან. გამარჯობა. აუ მარჯობს, ჩოხჩოს. აი. ოჰო. ნაის. ეს. დაკას. ო. ძალიან უხდებით რაღაცნაირად თქვენ სამი. ანუ ლობიო, ჭადი და ლორი. შეიძლება გავსინჯო. შეგიძლიათ ძალიან არ ჩააწვა ოღონდ, იმიტომ რომ ეს არის. რა არის? არა, კაია, მე მიჭამ. არ არის ჯამსთელი? წამლავ? გინდა? არა, იყოს. შეიძლება ხო არა? არა. ნახდა? კი. აი, მაგას კიჭამდა. რავი, ჩაიყავა დოპინგი. ავა მევერთი უკვე მადლობა. კარგი. გიორგი. ოდეს მე გითქვამს ეს ფრაზა. რამდენიც ჩემთვის უგინებიათ, იმდენი ლარიანი მომცა ღმერთო ეხ და რამდენი გექნებოდა თუ ეს ახდებოდა. ერთი 550 ლარი ჩემი და ჩემი ძმაკაცისაც მიათვალეთ უგინე. ვაჰ. კი, იყო ალბათ. ადრე, ადრე იყო. და არ იყოს ასე ამ მომენტი ოღონდ. გიორგი. შენი მთავარი საქმიანობა მეკარეობაა და თვლი რომ პროფესიონალი ხარ? კი ან არა? კი, თავისთავად. კარგი. აბა მითხარი. მუხა თუ ცაცხვი? ვაა, მუხა ცაცხვი თუ კაკალი? ოღონდ თითი არ შეახო, ხო პროფესიონალი მეკარე ხარ? კი, მე მგონი კაკალი უნდა იყოს ეს. კაკალი. კი. გაგიტეხავთ და გაჭმართ იმაში. აუ, ძალიან მაგარი. გიორგი. თუ ფეხბურთელი არ იქნებოდი, ვინ იქნებოდი შენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე და რომელ უბანში შეეცდებოდი პალაჟენიის დამყარებას? რა? გიორგი, თუ ფეხბურთელი არ იქნებოდი, ვინ იქნებოდი შენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე და რომელ უბანში შეეცდებოდი პალაჟენიის დამყარებას? ვაა, უბანში საერთოდ ვერ დავაყენებდი ალბათ პალაჟენიას, იმიტომ რომ არ ვარ ეგეთი ადამიანი. იწყება რუბრიკა ჩვენი მაყურებლის მიერ გამოგზავნილი კითხვები და ასე შემდეგ. ბურთი კარსაც და მაინც გოლია, რადგან კარში დგას გიო ლორია, წერს მამარდა 13. ეგ ის მამარდა? არ ვიცი, მამარდა 13, მამარდა ქვედა ტირე 13. ვაჰ. დღევანდელი საქართველოს ნაკრების მეკარეების საშუალო სიმაღლე 1.97-ია. ნუ გეშინია უნარებიდან არ გეკითხები არაფერს. გიორგი, სამკაცა კალათბურთში ხომ არც დიდით ბეც, თან სამივე მუდმივად ითამაშებთ და შურით და ბოღმით აღარ გასკდება მესამე მეკარე. ეტალონს უყურებდი გადაცემას? რა ვერ ვიხსენ. რატო არ იცი, არ და ინტელექტუალური კითხვებია და ჩეხო ინტელექტუალური. ციგნების თაროს უყურებდი. ციგნების თაროს? აჰა. ასე პროსტა სახში გაქვს ციგნების თარო და უყურებ ხოლმე? არა, გადაცემა არის ხოთაშორის. ციგნების თარო და უყურებ ხოლმე. საინტერესო არის ძალიან. ინტელექტუალური თამაშია, რასად როდის ასევე. კი ბატონო, რასად როდის? მე ვთამაშობ ხოლმე. რასად როდის ჩვენც ვთამაშობთ ხოლმე აქ და შეგვიძლია დაგპატიჟოთ თქვენი ფეხბურთის გუნდი. კაპიტანი ვინ იქნება?
როგორც ყოველთვის ჯაბა კანკავა. ხო, რასად როდიში? როგორც ყოველთვის ჯაბა კანკავა. არიბან ხოლმე ხო თავს? უამრავი მატჩი გაქვს ჩატარებული საქართველოს ნაკრებში და ორი მაგდენი გაშვებული. რატო? შენ რატო ხარ ბიჭო ბოღმა? ბოღმაკი არა. სულ მინუსებს რატო იცი? არ ვეძებ მინუსებს, მე მინდა რომ განგავითარო. შენ ფეგურთელი იყავ ხო ადრე? მე? იმ დროს უყურებდი რაღაც გადაცემა იყო ერთ-ერთი YouTube-ზე. ო შენ ცდილობდი კარში დარტყმას. მე? ხო და კაი გადაწყვეტელობა მიგიღია რომ დაანებდა. შენ უფრო მაგარი ხარ თუ ყარაცხელია, გონდა არ დაიწყო ეხლა ის თავდამსხმელია მე მეკარე ვარ და რიჟა ბაზარი. ნუ ობიექტურობა მოითხოს, რო ვთქვათ. რა? რო ყარა უფრო მაგარი არის, იმიტომ რომ წინ თამაშობს და მეკარებში ვარ მაგარი. ანუ მაინც რიჟასკენ გადაიხარე. არსებობს ესეთი სტერეოტიპული აზრი, რომ ფეხბურთელების და მოდელების 90%-ს აზრი არ მოეკითხება. დღეს ეს სტერეოტიპი დაიმსხვრება. მიდი, აბა დაამსხვრი. მომე და გავტეხა. აი. სტერეოტიპი ვერ დაიმსხვრა. ისევ ისე გავაგრძელებ ყველანი ცხოვრებას, აი აგრძელებს ხოლმე ახლაც. დაავტრიო? საკმაოდ საინტერესო იყო. ხიმლი მომგვარა ამ ყველაფერმა. კარგი, გიორგი. გისმენ გიორგი. მოკლედ, 2012 წელს საკმაოდ დაძაბული ომი მიმდინარეობდა ბარსელონას და რეალს შორის, რომლის ფრონტის ხაზზეც შენ იყავი. მაგრამ საბოლოოდ მოახერხა დინამომ და შეგინარჩუნა. ვაა, მაგარი გამოძიება ჩაგიტარები. არა, მახსოვს მე ეს პერიოდი. და აი მეთქი, არა, არა, აქ უნდა იყოს, აქ უნდა მოკლდეს, ჩალპეს, კი არა და აქ უნდა დადგეს კარში და ბოლომდე უნდა იდგეს თქო. მაგრამ ვიცი რომ იმ პერიოდში ცოტა შეიძლება გული დაგწყდომოდა ან რამე მსგავსი. ეხლა ვერ იტყვი შენ კამერებთან, მაგრამ მე ვხვდები თვალებში ყველაფერს ხედავ. ხო არა. თან ისიც იცი რომ ჩვენი გადაცემა საკმაოდ გასმოძული გადაცემაა, მაგრამ მაყურებელმაც იცის უკვე და ტვინ წავიღეთ რომ არც ერთ ჩვენ სტუმარს საჩუქრის გარეშე არ ვუშვებთ ხოლმე. ხო და ჯას სპორტის დახმარებით მთელი გიორგიის სახელით გვინდა გადმოგცეთ ბარსელონას და რეალის მაისურები, რომელსაც შენ თამაშობ. აი, ლორია და ასევე ლორია. თუ გინდა ერთი წაიღე, ერთი ითამაშებ ხოლმე ქუჩაში, თუ გინდა მეორეში, თუ გინდა ორივე წაიღე, არ ვიცი. აი. და აი მაიკებია. რავას დაესტრებდი. გაგისტორდა? კი. მადლობა, მაგარი მაიკებია. ერთი წუთი. ხო. რა? ო, ბოდიში. ჯამრთელობა. გიორგი. ხო. დიდი მადლობა. შენ ხარ დაბალი. მე არ არის საჭირო საპნები. ძალიან მაგალი ხარ. ესე ცოტა არ ვიცი ხა კამერების გარეშე გითხავ და რაღაცა. აა სადღაც რო მიდიხარ და ვიპროსი რო თამაშობ რაღაცა გუნდში და აი მათთვის და გახარ და აი და ვიპროს გაუმარჯოს და რაღაცა აი აი ეს ბუჟიო. გიორგის ეთი ორდინალურია, რომ გადაცემას ისხებს YouTube-ს.